ყველას გამარჯობა, დღეს ჩვენ ვიღებთ ვიდეოს Brawl Stars-ზე. Brawl Stars-ში ძალიან დიდი ხანი არ ვყოფილვარ, ანგელი და დემონების დროიდან, თუ SpongeBob-ი რო იყო მაქედან. ვნახავთ რა გამოვიდა ახალი პერსონაჟი. ვნახოთ აბა. და მერე გავათამაშებთ. ხო, მერე გავათამაშებთ. ერთი თვის შემდეგ. ან ხო, ერთი თვის შემდეგ. ეს ვინც მე მქონდა. ეს ვინაა? ეს მართლა არ იყო. იყო. არა. აუ ესეც. ეს ვიღაცაც. აქედან ყველა ვიცი. კაი, გამოდი მალე. მოიცა კიდე. ეს ულტრა ლეგენდარი. Let's do this. ჩვენ არაფერი არ გაკეთებია. მარტო ნაგრადას ავიღებ და ტრენიროვკა გავიარეთ. რატო აუნჯობ ესე? მიდი, დაჭირე. ვერ ვაჭერ. რატო? აა რაღაც ბრაულერები არ არის ისაო. კაი, შევიცვლი აბა ნიტაზე. აი, всё. აუ ხო, დამავიწყდა ორი ერთი და იგივე ბრაულერი რო გაქვს არ შეიძლება. ჩვენ ქიფერს ფარცმენები ვართ. ახლა და კბილის ნის ხატება. რატომ ეგ ანუ ყველას ჩაკუკა. აუ შენ კიდე მარიშა და ვალიბოლი. მაგ ბურთით უნდა ურტყა ხო ყველას? დამეხმარე კვდები. შევჩუმე. აუ ულტრა პაკაკალ. ის მეგა ულტი რა. მიდი ნიტა, მიდი. მშვენიერ. ესენი კიბერსპორტსმენები არიან. ნიტას იღა დავტოვე. ო გაბრაზდა, მოდი იქ ხარღო. ოპა, ზაღასილი. ვერ დავდივარ. რა მჭირს? გიყურებ, მაგრამ ვერ დავდივარ. ელ პრიმო. სო დავდივარ. მოდი დაგეხმარები, სად არის ელ პრიმო? ულტრა აქვს. არა, არა! ულტრა! აი! ჩავაულტრე რა. აუ, შენ იზიადე. სო მოვიგეთ. Así me gusta. ლაიქი დამიცერე. მე მომინდონა. ეს რა არის? აი ეს რაღაცა ხები. აი ეს ხო, ეს რა არის მართლა? ვიცი, არ უკვე აუ ახლა მე ამაებინა რა შეიძლება. მოიცა Brawl Pass-ი. <gasps> ედგარის აღება შეიძლება. რა? საღომე. Oh my gosh, რა ჭირს? ედგარის კი. ისევ რაღაცა ჭირს. კიბერამდე აყვანა შემიძლია ედგარს. აუ ეგ ჩემთანაც იყო. სუპერ ულტრა რაღაც. აბა ნახო. მმ, 100 მონეტა, რა მაგარია. მე უკვე ისა ფეხბურთის ის გამიხსნა რა. რა? ახალი კარტა. აა მე ნიტა გავხსენე. მიდი რა მალე დააჭირე, მე მინდა ხა ერთ. ნიტა! გაუმჯობესება. გაუმჯობესებ, თორემ მე ვინახავ ფულს. რისთვის? რავი, მერე რო რა იცი იქნებ რომელი ბრაულერი მოგწონს და მერე რო გააუმჯობესო ბოლოს. აა, კაი. მიდი, მე დააჭირე. კაი, მაშინ მე ჩემი ნახავ. ჩემი ტაქტიკაა. მე თუ რამე არ ვათამაშებ, ასე რომ მაქსიმალურად ხელს უწყობ ლუკას. ხო, ის მარიამი მეხმარება მაქსიმალურად. თუ რამეა თუ ჩემი ბრაულერები მოგწონთ, ჩემსაც გააუმჯობესებ. და გაათამაშებს. მაგრამ ჯერ ორივეს ერთნაირი ბრაულერები გვყავს. ჩვენ წინა აუ მე მილიარდი ეკაუნტი მქონდა Brawl Stars-ში. აუ, კომებში დაწერეთ ლეონი თუ ქროუ. აუ, ქროუ ბრატ. ქროუ. არა, ლეონი. ქროუს ულტა რო ჩართო. ქროუს ის ფანებიც და ლეონის ფანებიც და ქროუ. დაწერეთ აბა კომენტში. კომები რა არის? კომენტარებში გენიალ. აა, ვერ მოძრაობ! აუ, რატო ვერ მოძრაობ? რა ჟირს? ხელში ახლა ხელი ჩავკუკეთ. აი მათ რა, როგორც გეუბნები, ხო გაწევრი ეს გაკუების ის რა და ყველა ხელს ჩაკუკე მომეცი. არა, აი მეც მაქვს ედგარი, ზუსტად ჩემნაირად. კაი, ახლა მე სო, ბრაველ ბოლი გამეხსნა, გინდა ბრაველ ბოლი ვითამაშოთ. წამა. ჩართე. მაიცა. ნიტა, მე შელი ვიქნები, კაი. Así me gusta. აი ბრაველ ბოლში მე რეგენტს დააჭერო რომ მიზაიღო თავი. ხო, და ვიღაცას ის აქვს. ო, ისინიც გამომჯობეს ეს რაკეტები? კი, რაღაცა სელფისავით არის გამო. არა, მარიამი ჩაიკუკა. ნიტათი ხარ დავუშვით თუ ნახე ნახე აბა ნიტათი როგორ აუ ეს შელის კიდე მინიმალური რუნი აქვს რა. უკნი შორს, იმენა ახლოს. ეს, მიდი შელი. ხო, ვიცი. მიდი და ე გოლს გაიტანს ახლა ის ჩვენი ერთიანი. საო, მიდი. ვინ არის? ნუბიკი რა. ნუბასი პროსტო. 10,000 თასზე ვიყავი, ყველა ბრაულერი ვიქნებ თითქმის. აა! რაკეტების მეფე ისა, უი, გამომაგდო, დედოფალი ვიყავი. გამომაგდო. მეფე გინდოდა შენ მე მგონი გეთქვა რა. დედოფალი. გამომაგდო, მე რა ვშორდები, ერთ ადგილზე ვარ გაიგეს კიდე. პასი, პასი, პასი! გაიტანეთ! პარა, პარა ბრატ. პარა. რა რა? რა რა? Así me gusta. რა პუნქტში მაგდებ ტო თამაშიდან ტო არ მეც არ მომინდომა. ნინო. ე სად მოდიხარ ბობუ? ბობუ, სად წახვედი ე? წადი მიდი. პასი, პასი, მიდი. პასი! აი ეგრე მივატყლიშე ორივე იქ. გო. ჩემი დათუნი დადგე. მე დამეხმარე, ავფეთქდები. ჩემი დათუნი დავდგე მე მქიტო. წადი და ჩაგიპასავ. იქა კაცია. მიდი. მიდი გაიტანე. აა! როგორ? აა! ეგრე. Oh my gosh! ეგრე, მარიშა, ეგ. მაგარი ხარ. აი ეგრე. აუ აღარ გვინდა რა ბანძობა. ხო, კაი. ოპა. ო მე შელი ამაღებინე რა. აუ, ვერ გავიგე. ვერ თამაშობ შენ, всё ის აუ ისევ ბრაველ ბოლი იყოს რა. კვესტები გამეხსნა. მე არა ჯერ. ესე იგი, ვინთელ ბათლს ვის შენ? ღადაო, ბათი ბატლი ხო არ ღადაო ტო. აუ, მოკლედ. მიდი მიაჭირე. კაი, ეხა ნუ წუხნაობ. გაგაცუხნავებ ახლა. აქ რა ხდება? არ მიჭერილი არ მქონია. ო, ეგ აჭირე მე ეხა მართლა მეზარება. აუ ეს რატო ჩართე? აუ ის რთულია თო. აუ კაი რო ჯერ ბოტებთან ვთამაშობთ, მერე უკვე სხვა იმებს რო აი წეს აუ მახსოვს როლებზე რო იყო, ვისაც გახსოვთ. როლებზე იყო როლების ძველი გაუმჯობესება. ედგარი რამ ხელაზე ხტუნაობდა. დამეხმარე, დამეხმარე. მე ვასიკვდილოთ. იაპონური სუშიები რო იყო. ხო, მაგ დროს კაცზე გამოვიდა, კი. აუ რისთვის დამახარჯინე ულტა თო? მეც დავხარჯე მერე რა. ნეთ. ეს ხო ის არის გრიფინი. ვინ გრიფინი? გრიფინი. მეორე მედვედი დაუდგათ იქა. ჩვენ მანამდე ვჭამთ აქა. გუქოინები. მოკლეს. იქა გარბის ეს, სად გარბიხარ ვერ გამექცევ. აუ ეს მაგარი რაღაცა. ეს რაღაცა. დარჩა მარტო სო ხო ვიცი. დიუ შატდაუნი იქნება. ეგ კაცია მარტო. დამეხმარე მერე 15 წამში დასპაუნა ახალი. აუ მეთქი შევიწყალოთ ეხლა ისეთი შემეცოდა. რატო არა? მე მიწყალებთ მე ამაზე. ე აუ ტიმეითს რო იკეთებ. აუ მე ხუთი ქილი მაქვს ამას კიდე ერთი რა. მიდი დამიმარტე კი არა ეგ. აუ შემთხვევით იმას დავაჭირე. რე. თან ზადანია ავიღებ ბარემ. ო, მიწაზე, კაი, წამო. ო, აჰა. ნუ, რავი, რა გავაკეთოთ კიდე. რამდენიმე ხელს ვითამაშებთ. გახსნით ერთ ხუთ პერსონაჟს. რა. ბრუნდით ჩემო მეგობრებო. ბრავულ პასში გავხსენით ეს ისა ნებისმიერი. მე ავირჩიე ეს Double B, მარიამი გავიდა ოფლაინშია. ახლა სულ ყველაფერს გავხსნით, ავიღებთ El Primos და სულ ცოტა დაგვრჩება კიდევ რანდომი პერსონაჟის ასაღებად. კაი, წავიდეთ გავხსნათ. ხო, ნუ ესა. ეხ შემოვალ. ძალიან ბევრი ვითამაშეთ ბრავულ ბოლი რა. ხო რა. და ოპა, ახალი ისა გამეხსნა. ხო. რა ხო, რას აკეთებ? всё, El Primo! აუ ადრე სანამ იმას Brawl Stars გამოვწერდი, მეგონა El Primo ყველაზე ძლიერი იყო. აუ, სულ ცოტა დარჩა. რა არის? არა, მე მაგარი რაღაცა ქვია. აუ, ამიცი დამრჩა ორი ხელი. წამო შემო, მიდი. წამო ეხლა გავიდეთ და უკვე მაგარი შედეგები დაგიგონდებით. რას იტყვი? არ, ერთი ხელი ვანახოთ ახლა რა მაგრად ვთამაშობთ. მერვე ცეცხლი გვაქვს. ხო. მაგრად ვთამაშობთ. წამო რა და მერე კაი, ეს კატკაც, ეს კატკაც. 1000 იმაზე მერე დავბრუნდებით. არა, 1000-ზე კი არა, იმ დროს დაგიბრუნდებით, აი იმ ხელის შემდეგ, როცა გვექნება ისა რა, რა ქვია. 5000. ასარჩევი, რა, 5000. ასარჩევი რა ისა. ლუკა პასი? ლუკა. აუ, ვის ჩაუფასე? ეგ მეგონია. მიდი, პასი დროზე! პასი, პასი! მე სულ მტრით ვიტან ახლა. გაიტანე. აუ, აცილე! არა! რა გინდა? აუ, ელ პრიმო ჯობდა, ხო, ელ პრიმო აგვეღო. მე მაქვს ელ პრიმო. ვერ დავდივარ. აუ, რადო შენ მგონი ხო წავაგებ. ვერც ვერაფერს ვერ ვაჭერ, არა! სიგმა ბოი, პროსტა. სიგმამ გაიტანა, სიგმა ასო სიგმა. სიგმა, პასი, მიდი. პასი, პასი. არა, ულტრითი მინდა. პასი ხო? No. პასი. აუ, იმ პიდარ. პიტერ. პიტერს ჩაუფასე. აი, ეს პილმენია მე მგონი. პილმენია ეს. ფილმენ! მარი მიდი ფასი, ფასი! всё. ეგრე. ფილმენმა მარიშამ და მე მოვიგეთ. всё, ეხლა შემდეგ იმაზე დაგიბრუნდებით მერე. გათიშ, გათიშ, გათიშ. სულ ყველას გამარჯობა, მე ისევ დაგიბრუნდი, ოღონდ მარტო. ახლა ვიღებთ. ვინ ავიღო, ვინ ავიღო, ვინ ავიღო? გასტი, წამო გასტი, მარი. გასტი? პენი. რა პენი? მანდობა პენი. Is that Spike? მერე რა? This could get dangerous. კაი. გაფიცებ უყურე ნახე, მიტოვდები ხა. უყურე, უყურე, ტუალეტი ვარ ზექში. უბრალოდ შეხედე, აი, ნახე. უყურე. შეხედე პროსტო. ოპა, ასი. აი ახლა რა. ძალიან ცოტა არის ისინი რა. ოპა. კაი, ხო, ახლა კიდე დაგიბრუნდებით, როცა მე მექნება კოლტი აღებული. Check out my headshot. ხო, კაი.